და ყველას გამარჯობათ მეგობრებო, თქვენ არის ლუკა პრონონი და როგორც ყოველთვის ჩვენი ერთ-ერთი თავაში ამ არხზე Plants vs Zombies. დიახ. მოდით დავიწყოთ, ახლა ჩაიწყვეთება. მიდი და სწრაფად. Yeah. Сейчас ახლა დავალოდოთ. შემიყვანოს. О, ძლის. ხო, მოდით გავაგრძელოთ ერთ წავს. წყული. ხო, მეგობრებო, მე გუშინ თამაშობდი. ახლა განახებთ რა გავიარეთ რა არა. ახლა ეს ლოკო კი, აი, გავტესტოთ აბა. ფული. აი, რა ფული. ფუ, დებილი ლოკო კი. ხო, ახალი ყავს წიწაკა. და საერთოდ ფული არ მაქვს თითქმის. რაც ძალიან ცუდია. ასე მე ვიყიდე, ა ჩხოეგო უკვე ქონდა რა. ხო ვიყიდე 7 ევროში ეს. მე მგონი კი, ოპა. ანუ ვა ფულისთვის. მე გორო დაჭერთ კომენტარში ისე რა შეგჭირდება ეს მაგების გაზრდა. გაზრზე არ ვარ უბრალოდ და. ნუ მე გასაყიდათ. ხო მე გორო აი დიმიტრის წესით იცნობთ გამიარა ეს. ხოდა ორი მინი გეიმიც აქვს, მე უკვე ვიცი ბოლო რა იქნება. მაგრამ ბოლო რო გავხსნათ, უნდა გავიარო ეს. ან არ არის აუცილებელი, ნახოთ როგორ იქნება. ეხა და წუზონ ბატანიკა 2. ოუ, შიტ. კატა ავიღოთ ხოდით. არ ვიცი. როგორ მოიქცეთ? აი არ ვიცი ეს როგორ იმუშავებენ. აუ 88 ეს. კაი ეს, მაგრამ ეს ანეს ანეს. მე ეგეთი გვინა ვინც დაბლა ისვის რა, ასაფეთქებელი თავიოთ. ეკლები. კაია. კიდე? აუ კიდე ვინ შეიძლება? მე სროლელი გვინდა. იყოს კონგოსტო. დაიწყოთ. იქნებ სამი ვეივი მაინც იქნება, 4 არ მინდა, მაგრამ. ოლი შიტ. ყვავილი. ერთას ბარემ. ესე წორები უნდა გაიქოს, მაგრამ არ არის. ეტო რა ქვია, ესე იმოს. აუ. დიდი ხანი უნდა ეს მოკლა. ჩემი ყავა. на Holy shit. Holy shit. I'm lost. What the fuck? Why me? Ani ver başrol ne? Au. Kata, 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 kata. Holy shit. Oh.
მე უნდა გავაგო ეს ეგრევე. მიდი წახო იმას წიე. აუ კა პირველი ბევი ადამიანი როგორი ისამაგ. არ არის სიტუაციაში ვარ. ვახა საფია. მაფიოზი როგორ ხარ? Sase. Vidit. Holy shit. Sase. Nek dio kali dawa kanu pare ma. Ah da dikle ba. Ah! Ара! О, читери. О, тавле კიდევ ერთი სამ, მეტი. ერთი სამ მომიწი, გაწელი. Ara. Down down down. Sen pek hepsa. Oh, stress. Oof. Давай, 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 давай. Идем. Ах, чи. Смотри, сита так араса кетепс. Ауи да цақарай. Holy shit. Holy crap. წესი წესი და გარტყვაც და წესი უნდა ჩაი. გამოიჭირე თამაში! ვაი მე რა მაგა დააზიანეს ეგა. ჩემი ის მზადარი გუნდი. Ара, мовиге. Ас, ламази. Вах, мага срау мукот ахла. Тиду. Холи шит. Миди, миди, миди. Цауи дам.
ასგარდის გამო. იეე! მოვიგეთ. ოხ, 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 ერთას, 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 ერთას. ახალი პეტი. აი ხოდა. ყულად დავხარდი შენზე ამდენი ფული. რა ლოლო ყოკინა. წავიდა. ოგო ფარტი. ითარგმნიმ რაღაც. წავიდეთ აბა ხანცინი მოდით. ჩვენ მოვიდნენ ბევრი, მოდით. აი აქედან დავიწყე ფოკუსოლას. ოპა. ზევი. დააგეთ პანაინცა. გასა. გემო, იო. და წაჩუ მედია, ათი ზომი ერთად უნდა გავალ. პოლიში. ოპა, რა ჩაუტარე? დავა, ნატყვიო. აუ, რა ნაი, რა საკეთე. ასე. ტროიანები თვითო რა მაგამეშენია? ოპა, кайყო. დავაი. იე, გადახტა. ოლი კრეპ. აუ, იდა, ბრაუნ. მიჭდა, დაი. ყველაფერს აკონტროლებს რა თქმა უნდა. აბა, ერთი აფეთ გამარჯოში. მაინას, ჩემი ზომის მოკდება ახლა. შეგვიძლია ადრე რა ასე გავაკეთოთ რა. კარგი ხება თვაიცილები. აი, კარგი რა. იო, გადახტა. იო, გადახტა. გადახტა. ეკონომია გუნდა რა, ყოლე. ანუ რა თქმა უნდა. აი, კანე შეიძლება სარი. ის ნახოს ნუს. იდო მაკინა ვა. აჩი უმეტი შევასულე შვენი ერია. აფეთქი რა უკვე. ბამ, აუ კარი. აი ყოს. აი დანა ყოლა. მომიანი ქნებოდა კაი ახშავ დედა. რა გავაკეთე? რა მაგარია რა? ეს გაგერყავა. წადი. სანავა. ეს ისე.
ვიდეოც მალე წამოვიდნენ რა. იქნები რომ სამი. მასი აღარ არის. ერთი მხარე რა აღარ გვაქვს რა ისა. წავიწყოთ. Miau, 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 miau. Holy crap! Let's all get here, big baby. And I'm going to move it. It's going to be maximum. I'm going to move it. Sorry, I'm not going to die. I'm not going to die. I'm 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 going to die. Oh, I'm going to party. Так, а мы с Гавла Азазе, а он начал гуглу. А вы все, говорю на Гавья рода. Кай, а мы вирать себе вичу не дала бы вам. Эсса, ну эс. Ну не гаршоки. Ого. Парти. Ого, Гавья род. Kasa gebia. Karshoki kho, mere. Esa, esa. Tsitsaka. Sho prinsipi. Kho iko. Ar vitsi rogor davitskot ekhala. Aitsa sazeze ar var anapis. Davitsa megobelo. Шигуля дал шот койла. Мере? Мюхти, мюхти, лягурон на гавьярот. Все, титкнул сука, я вагал. А я когда надо дать вот, коса гебия. Ой, вот это не так. Ну, зонда вагрой, это. Ты да, Мара, майс. Ага, сагебия.
Holy crap. Yeah, more study. ახლა ყველაფერი უნდა ავასოთ ამეებით და ყინულებით და აი არა. მერე. ახლა ყველაფერი უნდა ავასოთ ასე. ასეებია. ლაფი არ მიყოფილა. ლაფი ფული მიყოფილა. Ich muss das erstmal aufsetzen. Ob ihr lieben. მეგობრებო, ისე იგი აქ ვართ. დავიღალე ცოტა, მარა მთელი გრუპა გავაკეთე გუნდი. ადვილი იყო, არ დამჭირდა წიწაკა. აი შეგვიძლია გავაბახოთ ერთი. უი. ადვილესი იყო მართლა. ნერთული მეგონა. ეი, ყველაფერი გავიარეთ. თითქოს აი ეს დარჩა და ეს. აკაკ წყალი უნდათ. იმუშავე. კიდე უნდათ. ეს რა არ გინდა? მაინტერესებს ვინ იქნება? შეგვიძლია გავყიდოთ იმე. არ ვიცი ხოლმე რა ჯობია ვიყიდოთ. მინდა ხო სიმინზე ავაგრო? ნა ვიყიდო სიმინდი.
adventure შეასრულე ეგა. ახლა რა აბა? ნუ დავთანხმოთ, არა ვიდეო, თუ კიდევ ერთი თამაშით მომდით. ვითამაშოთ. ბოლო. თავიდან ბოლოთ. No, we're not daddy. Oh, we're not daddy. Ha, ça gaut chalice. Yo le nanti dinaho. Ha? Ah. Si tu me dis pas que tu vas faire ça. Ça va. Va dali. Esco? Signoro. Ah, se bro. La cavare che ti dava te. Polici. Va dali. Ah, sono troppo fiero. Ottimo. Holy shit, holy crap. Yes. No! Wait a minute, wait a minute. Holy shit. Oh, I'm not gonna go. Да, зомби ахэлфи. Нари. А! На! А! Holy shit. Убила. Нега давай, ба. Рама кляки два. А куда вот салон уже пошёл? სანამ თვაიმ. ოცად არის საზამთრო. აი რა მინდა ბარნუკები აღარ წირდება ვახმყრალი. თავიდან გრაზო. აშენებ. ოპა, აღა დავაკეთე. აბლაი. ჰოლი შიტ. ჩაკლიშა თმეთი რა ჯანდა ვასაკეთე. Ура, ри, рад ты пилопа. Я, и садари нормалури. Идиот оба тамаши. Надо бы мне шевал. Поси кому их дара чандапа. Чауаге. Мадлоба. Ай, дебилова мини гейми. А! Дебилова мини гейми. Ай, ан минда гаудива. დავტო ეფექტოს, მერე გავივლი, მერე გავივლი, ხო, მერე გავივლი. გაეთრი, აი მა აი მა ეს. გადი. გადი, გადი. დავთოს ისრაც უკვე ნერვები მაქვს, ლიე. დაცვა. მაშინ გჭირდება. 7000 მაქვს, წამოიჩი მე მიყიდო. ა მე ხო ვაგროთ. სიმინდის ბომბაზე.
მყავ, კიდე მყავს. ამინდოდა. აქ ხე მაგ. ასაც მე ვუყიდი რაღაცა. აქ ხე მაგას. სურვივალი. შენა ვიდეოში გავლ სურვივალ ჰარტს, ჰარტ ღამეს. მე შეუდგებით მაგას, ხო და გავილთ ნენელა და გავხსნით ამას. კარგი მეგობრებო, გამოიწერეთ არხი. და ლაიკეთ ვიდეო. თქვენთან იყო ლუკა პრორონი და თუ გინდათ რომ გამოიდეს უნდა დაალაიკოთ ხო და გამოიწეროთ რომ თუ თქვენ გინდათ კიდე გაგძლება ამ თამშვენიერ თამარზე რომელსაც ხოლმე ნეროს ვისვის. ხო. გამოიწერეთ ხლა დაალაიკეთ ვიდეო და ყველას ნახვამდის. კარგად.